Eu pikrob ro regulatsiebi unda datsestes, magalitad ეს რეგულაციები შეიძლება იყოს სხვადასხვა ქვეყნის ტერიტორიაზე, ამის გამოცდილება არსებობს სხვადასხვა ქვეყანაში. ეს მაგალითად საზღვრისპირა რეგიონში შეიძლება იყოს განსხვავებული რეჟიმი ვიდრე სხვა ტერიტორიაზე. ეს ასევე შეიძლება გულისხმობდეს გარკვეულ პირობების დადებას და არა მხოლოდ უცხოებისათვის, მათ შორის საქართველოს მოქალაქისთვისაც, რომ მიწა აუცილებლად უნდა იყოს ჩართული ეკონომიკურ საქმიანობაში და ამ პირობებში უნდა იგულისხმებოდეს მაგალითად მისი დამუშავების წესების დაცვა, რომ მიწის ნაყოფიერი ფენა არ უნდა დაზიანდეს და აუშავოს, მიწის დაუმუშავებლობის გამო არ უნდა მოხდეს მისი დამლაშება და დაზიანება მაგალითად, რომ მოყვანილი იქნას ესათვის. გარდა ამისა, შეიძლება პირობები გულისხმობდეს იმასაც, რომ მოყვანილი მოსავლის რაღაც ნაწილი აუცილებლად საქართველოს ბაზარზე გაიყიდოს. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი პროდუქტის, ჩვენი სასურსათო კვალიტეტის 80% უცხოდიდან შემოვიდა, ხო? და ამ შემთხვევაში აქ ვაწარმოო და აქედან მთლიანად გავიტანო საზოგადოებრივად, ხო? ეს არ არის რელევანტური, მეტყვეთ, რომ ექსპორტთან დაკავშირებით ჩვენ საკმაოდ ლიბერალური პოლიტიკა გვაქვს და კანონმდებლობა გვაქვს და შესაბამისად ამ შემთხვევაში ჩვენი ინტერესები, რა თქმა უნდა, არის, რომ პროდუქტით უზრუნველყოთ საკუთარი წარმოების ხარისხიანი პროდუქტით უზრუნველყოთ ჩვენი მოსახლეობა. ასე რომ რეგულაციები არის საჭირო, მაგრამ ეს რეგულაციები ყველა შემთხვევაში კომპლექსურად უნდა იქნას განხილული, რომ ერთის მხრივ საინვესტიციო გარემოს არ შეუშალოთ ხელი, არ დავაფრთხოთ უცხოელი პოტენციური მიდგომები სხვადასხვა იყოს სახელმწიფოს წინა პერიოდში, ხო, მოგეხსენებათ, აბსოლუტურად იგნორირებული იყო სოფლის მეურნეობა როგორც ასეთი და ნუ ეხა ჩვენ ამიტომ ინტერესი გაიზარდა, ადგილობრივების ინტერესიც გაიზარდა და უცხოელების ინტერესის გაზრდილია. ამისათვის ჩემი აზრით სახელმწიფოს უნდა მიეცეს გონივრული დრო საიმისოდ, რომ ეს პრობლემები გაიაზროს ბოლომდე. თუნდაც ერთი საკითხი, რომელიც უმნიშვნელოვანესია ამა თუ იმ რეგულაციის დასაწესებლად, ხო? ეს არის მიწის ფონდის საკითხი ზოგადად და კადასტრიზაციის საკითხი. მანამ არ მოხდება აღწერა იმისი, თუ რა გაგვაჩნია, ვისი რა არის, რამდენია სახელმწიფოსი, რამდენია კერძო პირისა, რომ გადაფარვები სად არის დაუშვათ, არის თუ არა ეს გადაფარვები, მანამდე როგორ შეიძლება დავიწყოთ ჩვენ რაიმე დიდ პოლიტიკაზე, შორსმან პოლიტიკაზე ლაპარაკი. ზუსტად ეს არის თემა, რის გამოც კომიტეტის რეკომენდაცია ამ შინაარსისა, ჯერ მორატორიუმი და გონივრული ვადა საიმისოდ, რომ მთავრობამ და პარლამენტმა შეიმუშავოს შესაბამისი სტრატეგია.